ძვირფასო მამა, მამი და ბიძია ბებო, მე მანდ ვეღარ დავრჩები. ნუ გზა ის უფრო ესმის ჩემი ვიდრე თქვენ ყველას ერთად. გერმანიაში დავბრუნდი. ნუ გზა რიც მოდის. კაი, წამოვა ჯანდაბას, ასე მითხრა. დედას გავხარა და ახალი მანქანა გვიყიდა. მშვიდობით. ნუ ზაი, შენც მე მოუთხარი. მე რა უთხრა? ჯემალას უთხარით, გერმანიაში წავიდა თქო. როდის ჩამოვა, არ იცის თქო. გამორთი რა, გამორთი. როგორ მიღალატე შემაიმუნო შენა? რა მოვენ არ აქ ცხვენია? მე მეძინა უბრალოდ ავდგები ახლავე კაცო. არა ბიჭო, პარკზე ვდარდობ კაცო, შენ რაც გინდა ისე იქნება. მეც არა ვთქვი, ჩემმა ცოლი ძმამ რო მოინერვიულა ჩემზე მეთქი, ა? არა ბიჭო, ვერ ამამიხსნია, სად გაიქცა, ვის გეეკიდა. როგორ გეგვეპარა დათისილინი ორივითა, ჰა? ორი დღეც ვერ ავნახე ძმაო ბალღი ნორმალურად. ორი დღეც. ჯერ იყო და 20 წელი საერთოდ არ მენახა. ძლივ ბალღი ვიპოვე და ისიც ამსხლიტე. დავკარგე რა შვილი. იცი რას გეტყვი შენა? აი შენ გულში რო არის ეგ შენი ბალღი, ეგრე კეთილადა. არასდროს არ დიგიკარგება, გაიგე და სულ მუდამ ჟამ შენ გულში იქნება. ეგრე იქნება ეგ. მე შენ ლოთი მეგონე და ფილოსოფოსი ყოფილხარ. არა ბიჭო. მიდი დალიე თორე ეგე თუ გამოგივარ და ჩემი სიძედი და შენი და რაცა გაქვს იმასაც დაგაკარგინებენ. მართალი ხარ. აბა, თედო გაგიმარჯოს კარქა იყავ გენაცვალენ. რაღაცა ჯო რეებში ძახი კაცო. მართამადა არ ვარ ადგილზე კაცო. იგრე დავიშალო? მე მგონი შენც მაგრა აწკარუნებ დაიძინე ხო ხედავ ჭკუიდან გადადიხარ კაცო. თედო. თედო. თედო მეთქი კაცო. არა მძინავ კაცო, თვალ ვატყუებ. თვალებ კი ატყუებ, მაგრამ მე ვერ მოვატყუებ. ადი ეგე, როგორი ლეჟაკა გელოდება მეფური. ნუ მაგით ესე ძილი გამიგონია, ნოემბრის ბუსი ხარ? კარგი რა, ძლივ ბალღი მესიზმრებოდა ჩემი გრეტა. ეხლა რომ მაღვიძებდი, მე მეგონა რომ ჩამოვიდა და ის მაღვიძებს მეთქი. იგეთი რა დაელიე რომ გრეტად გეჩვენებოდი, კაცო? გაიცი ერთი მამცილდი თავიდან რა. კარგი ქალო, კარგი, დააძინე და დაასვენე ეგ კაცი რა შაჭამე დილიდან გული კაცო. შენ დაგაძინე უნარკოზოდ, აჰა. მანდ რო გადაგორებულ ხარ, ვერ დააწვინე ესაც რა, ა? ნახე რა დღეში არის ბიჭო. დააწვინე არა, ესე კიდე გადავყვებოდი თანა. ზაპარ მოუყვებოდი და თეთ ძუძუებს ჩავახუტებდი, ჰა? როგორა გინდა ბიჭო? ნეტა ერთი ორივე თავდამანებებდეთ რა. თავი დამანებეთ და კარგადაც იყავით, კაცო. რა გინდათ ერთი თავი დამანება? გვერდი იცვალე შენ და გაიგე და დაიძინე შენც მანდ. მე ეძინა და აბა დამაძინე შობენ ძაღლო შენა. მე თუ რა დავაშავე ამიფასი კაცო, ერთ ცალი მოიყვანე და მთელი ოჯახი მოყვა თანა. ისევ არის რა შობენ. იო, ადექი რას აკეთებ კაცო? ის ერთთან კარგად ჩამაიმანები ხო? კაფი არ დაქვს ეს. შენ შობენ ძაღლო შენა. შენ დაუბანენო, მე უმაკონტროლო, მაგრამ მეც საქმე არა გაქვს. ჰე იძახე და ერთი მითხარი ბიჭო. მაგ კედელი როდის უნდა დაამთავრო რა წაიღე და წაკანე ტვინი ბიჭო ბრაგაბრუგით შენ. დამტანჯა რა, არ ვიცი, ემუშები არ ვარ განა, ცემენტი არ ვარ გათუ, დავითარსე ვერ გავიგე. ჰე, ვერან. სიდედრი ჩააყოლე და დაიჭეს. გაჩუდი ბიჭო, აქ არის არ გაიგოს აქ. ე, მე რა, თუ კიდე ჩემსაც მოგცემ და ჩააყოლე უფრო მყარი იქნება მაგათი დედა კი ვატირე მაგათი. მე კი არა და რა ხდება შენთანა? ნუ ხელა რა სროლა იყო? რა სროლა იყო და ქორწიწილები მიყავდა და ვატაკე ეგრევე დუპლეტი. რა უნდოდა ქორსა შუაგამისას, ა? იოი, დილა ეტყობა არ ეცალა რა, მაგის კარგი რავი აბა. ე, მატყუებ რაღაცას ა. ჯო. გატყუებ რა. ეგრე იყო და რა გითხრა? მაშინ ახალი წელი იყო, აჰა, კარგია? ახალი წელი ახალია იყო. კაცო, როცა გაგვახსენდა? მაშინ აღვნიშნე. მე რაც არ დამიძახეთ მაშინ, ა? არ შენ არა გაგვახსენდი და რა გიყო აბა? კარგი, ახალი წელი გავიგე, მაგრამ ნუგზარად ბიჭი თოვლის პაპა იყო. ანა ის ლამაზი გოგო მაგის ნეგურაჩკა? თუ რა ხდებოდა? ვინ იყო ის გოგო? არა გამდა აქაურსა. ბიჭო, ლაპარაკი დრო მაინც გააჩერე ეგ მუშები, კაცო. და სხვათა შორის, შენ რომ მწვანე ფლაში გქონდა ახალგაზრდობაში და გამგებელ რო ცილინდრი მოპარე, კიდე გაქვს? რათა რა ხდება? მიდი აბა, შამაიცი და ეგრე დებენახე. რათა რაობა არის? რავი ნო, შენ რო გომსივით რომ ამიწყე დაკითხვა, რა გამიტრაკი ამ დილიდან საქმე. თუ გინდა გამო და დაულიო, თუ არა და კარგა იყავ, კაცო. არ მეტყვი და ნუ მეტყვი ამ ჩემ ფეხებსა. ვიღუპები მგონი მაგის დედაკი მაგის, ჰა. რად ვიღუპებით შვილო? დედა მოგიკვდეს. დედაც მოგიკვდეს და სადა ყავ დედა არ მომიკვდა უკვე რომ სკლეროზიც აქვს ყველაფერთან ერთად, ჰა? რაც იღუპები ადამიანი გეკითხება, კაცო? გოგო, აი ამ გრეჩი ხასავ ჭამ და აღარ ვაპროტესტებ, ვიღუპები, მაგრამ ჯანდაბა. კარგია მერე და ჩათრევა შაყოლა ჯობია. მე ფეხებითა მყავს დაზრდილი, ამათ რო უყურებ. კარგია ეგა. ო, მაგრამ მოუხდა, შეხედე იგე შენ ბედოლაცსა. დამაცად ფიქრობ. ო, ეგე მაშინ გეფიქრა გერმანიაში რო ჩადიოდი რაღაც ამბებს, გაიგე და არ ეგეხლართებოდა ყველაფერი. ჭია. მე რამე ცუდზე ხო არ აფიქრობ, დედა მოგიკვდეს შენა შვილო. არა კაცო. მოვიფიქრე რაც უნდა გავაკეთო. მე შენ გენაცვალო შენ და აბა რა არის ეს თქვი? რა და საფუძვლიანად და საქვეყნოდ უნდა გავლოცდე. ვა შენ კი გენაცვალე ბიჭო, გონებაზე მოსულა ეს. აი ეგრე რა. ლოტები არა ხართ ისედაც ერთისა და მეორეს. ამოუდგა გვერდში. დაიცა მარო, დაიცა კაცო. შენ როგორ გონიერი კალი მგონიხარ, გაიგე და აბა უყურე შენა. როცა ადამიანი რყილში ლოთობს, ეგ არის ერთგვარი ისა რა, აი ფეხებზე მკიდიაობა, გაიგე და თუ ჭირში ხარ კიდე და მაშინ დასვამ. ერთგვარი ლოცვა, არ არის ეგრე? ეგრეა. რა ვიცი შვილო, ცუდი არაფერი მოუწიოთ თავსა და დალიეთ. აი ჩემი გოგია სულ სვომდა, მაგრამ იყო მშვენივრადა. ო, კიდე იცოცხლებდა ეგ ერთი 30 წელიწადი. ვიღაცებო რომ ყელში არა მეედიდათ მაგითი და რაღაც რაღაცეები. ვინ ზოგ-ზოგიერთებს? არ იცნობ შენ, არ იცი, არა. ირე დაუტირა. მოკლედთა. ხო. ამ საქმის გადადება აღარ შეიძლება. მართალია. დილი დანავსვა. მარა მომყვები სიძეო. მოყვები, მარას ავშვები, ბიჭო, მოყვები. ეხლა უყურე შენა, აი ცოლი ძმა რო ხარ მაგითვინა თორე აი ამ გრეჩი ხარ კაცი შეელევა და აპიურეს ა ამა იქი უტირე ყოფა. აი ხედე მარო აქეთ ეხლა უყურე. ჩიხით მას მოუდგა მზე და ხაშალა მასა. კაი ნაჭრებსა, ყუმწიანებსა, მე რომ მიყვარს იგეთსა, გაიგე შენა რა. მემრე საღამოეთვინ კიდე გარტი რომ შირო მაგ ლეიბევიჩ ქვეშა ვიჩი და შენახული ერთი ბარკალი. ჩამაჭრი მართლათა კარტოფილთან ერთად ჩაიწვავ წითელ ხაყრს მაჭრი და მაიტან ჰა როგორია ბიჭო? შენ გენაცვალე სიძე. არა ბიჭო. დააპარე ადგეს გენაცვალეთ ბიჭებმა. ეხლა ადექით. დღეს მაინც დაბარეთ ის სანივრე თორე ხაშლამას რა სიკვდილს დააჭყლეტავთ იმასაც არ ნახავ. რა სანივრე გოგო ვერ ახედამ დეპრესიაში ვარ. მე დედა გენაცვალოს შენა. აი აი. არ ვიცი ეხლა ადექითა და მერე მიხედეთ საქმესა. კარგი გოგო რა იყო რამ გაგამწარა? დედი მაიტა რაღაცა უთხრა. აბა მე რა უთხრა შვილო მაგისი ოჯახია. ერთი უყურე რა, ერთი უყურე როგორც აწყობს და ისე აწყობს, იგრე აკეთებს თავითვინ. აი როგორ მიყურებ, შეხედე რა, ჭრიალა გეუნები რა. შენ კიდე ადე ბიჭო, წამო, განა რა ყინვა უნდა იყავი გარეთ. დილიდან დაგვსუსხეს ვერ ხედავ კაცო. სად უნდა წამოვიდე ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ შენ? ვერა, ნაბუ ეტო, ცეტო, წამო მეთქი, რო გეუნები კაცო, ჭკვიანი კაცი რო გეტყვის, სულ კი არ გეყოლები, ადე. აფსუს გოგია აი ბიჭო, ამხელა ტრაილერის შოფერი ვენახის აბარად მივდივარ. წამო მეთქი კაცო. იმაი უყურე, იმაი როგორ იყურებ. აი, აი.